1992 წლის ბარსელონის ოლიმპიადიდან მოყოლებული 4 წელი ატლანტის თამაშებამდე ურთულესი იყო ქართული სპორტისათვის. Პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში, ეკონომიური კრიზისი, ქაოსი და სრული განუკითხაობა სპორტსაც დიდად აზარალებდა. Ასპარეზობებისათვის მზადება სპორტსმენებს გაუსაძლის პირობებში, უშუქოდ, გააყინულ დარბაზებში უხდებოდათ. Და მაინც, ძველი ინერციით, კლასისა თუ ნიჭის წყალობით, ჩვენი სპორტსმენები მაინც ახერხებდნენ ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატებზე მედლების მოპოვებას. Barcelonis Olimpiadis chempionis David Khakhaleishvilisatvis 1993 წელიც წარმატებული იყო. Ჯერი ყო და ქუთაისელმა ფალავანმა კანადურ ჰამილტონში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე მძიმე წონაში მოპოვებულ ვერცხს აბსოლუტური პირველობის ბრინჯაო დაუმატა. Შემდეგ კი ათენში ევროპის ჩემპიონატზე დაისაკუთრა ორი ოქრო. Თან ორივე ფინალში გვადამდე აჯობა მეტოქეებს. Მძიმე წონაში ფრანკ დევიდ დუეს. Absolutul pirolobaze ki belgiel Harry van Barnevalds. Ateshi kartulma dziudoistemba kidev erti okro moipoves. 71 kilogram zonashi evropis chempioni gaxda soxumeli Vladimir Tgebuadze. Niche ermochi tavis manade soplyo chempionadze moepovebina medali. Არაერთი ასპარეზობის პრიზიორიც იყო, მაგრამ თავარი გამარჯვება ევროპის ჩემპიონატზე სწორედ ათენში მოიპოვა. Სამი ოქროს მედალი. ასეთი შთამბეჭდავი იყო ქართველთა დამოუკიდებელი გუნდის დებიუტი ძიუდოისტთა ევროპულ ჩემპიონატზე. Სხვათაშორის საბერძნეთის დედაქალაქში ფინალში კიდევ ერთმა ქართველმა სოსო ლიპარტელიანმა იჭიდავა. Მაგრამ ფინალის შემდეგ ლიპარტელიანი დოპინგ კონტროლზე არ გამოცხადდა. Ამიტომ ევროპული ჩემპიონატის ვერცხთან გამოთხოვება მოუხდა. Ამასთან 4-წლიანი დისკვალიფიკაციაც მიიღო. იმ წელს ქართველმა მოკრივეებმაც გამოიჩინეს თავი. Ჯერ იყო და ტამპერეში მსოფლიოს ჩემპიონატზე ახალგაზრდა გიორგი კანდელაკი ყველასათვის მოულოდნელად ვერცხლს დაეუფლა. Barcelonis Olimpiadis brinjaos priziorma Ramaz Palianma ki akhla msoplyo chempionatze moipova brinjao. Shemdeg ki kartvelebma Turkhetshi khalak Bursashi gamartul evropul chempionatze gaakvirves qvela. 91 kilogram zonashi kontinentis chempioni gaxda Georgi Kandelaki. Finalshi gaviden Ramaz Paliani da poteli mdzime tsonosani Zurab Sarsaniats. Tuntsa orivem bulgarel mokriveebtan datmo gadamtsqveti ortabzola. Bursas ringze brinjaos medals daeupla Paata Gvasalia. Ase rom mezobeli kveqnidan kartvelma mokriveebma erti okro, ori vertskhli da ertits brinjao tsamoiges. Amgvari tsarmateba kartuli krivis istoriashi pirveli iqo. Atasqras 93 tslis dasatsqishi Nana Yoselianisa da Zhuzha Polgaris matchi, romelsats psoplyo chempionis titulisatvis brzolashi Сюжунис метоке онда დაესახელებინა, საქმე კენჭისყრამდე მივიდა. Фортунам ქართულ დიდოსტაც გაუღიმა. Ჭადრაკის კომაგები ახტაცებულნი არიან. ყველა იმედოვნებს, რომ ფინალური მატჩი ნანა იოსელიანსა და მსოფლიო ჩემპიონ სიუჟუნ შორის ქართულ დიდოსტაც მოუტანს წარმატებას. Сюжунისა და იოსელიანის მატჩიც მონტე-კარლოში იმართება. Მაგრამ ამჯერად ქართველი მოჭადრაკე სულ სხვა განწყობით ტოვებს მონეგასკების სამთავროს. Გამარჯვებაც და ჩემპიონობაც ჩინელს რჩება. ჭადრაკის დედოფლის გვირგვინის დაბურნების მცდელობა წარუმატებლად მთავრდება. ნინო სალუქვაძე შეეცადა ბარსელონის ოლიმპიადაზე მარცხის სწრაფა დაევიწყებინა. ქართველმა მსროლელმა მომდენო სეზონში კვლავ გაიმარჯვა ევროპულ ჩემპიონატზე და მსოფლიო თასის გათამაშებაზეც აჯობა ყველას. პირველად ოლიმპიური ჩემპიონის გვარის გასწვრივ საბჭოთა კავშირის ნაცვლად საქართველო დაიწერა. Tamaz Imnaishulma cheaxsena tavi mestendurta elitas. Samokhalako omis dros gaveranebul varketili sasroledze varjishi sashualeba ar khonda. Nadirobis dros tu gaisroda tops, magram klasma tavis ikna. 1993 cels Imnaishulma mrgvals tenze srolashi psoplio chempionatze vertsklis medali moipova. Mashin aseti tsarmatebebi gbirobis tolfasi iqo. Tuncă საქართველოში სხვა პრობლემებით იყვნენ დაკავებულნი და სპორტსმენების გამარჯვებებს სათანადო რეზონანსი არც ჰქონდა.
1993 წელს დამოუკიდებელი გუნდით ევროპულ ჩემპიონატზე პირველად გამოდიან ჩვენი ბატუტზე მხტომელები. Თუმცა რუსუდან ხოფერიასა და ანა დოღონაძეს შვეიცარიულ სულსეში ჩასული ყველა სპორტსმენი კარგად იცნობს. ხოფერიამ ჯერ კიდევ 1988 წელს 15 წლის ასაკში მოიპოვა 3 ოქრო მსოფლიოს ჩემპიონატზე. Magram Kargakhania kartveli mxtomelebi saertashoriso arenaze aravis unakhavs. Dai sampliani pauzis shemdeg Rusudan Khoperia da Anna Dogonadze individualur mxtomebshi meore adgils iqopen da vertskhlis priziorebi khdebia. Chempionatis kidev erti vertskhli kartulma duetma ukve sinkhronul mxtomebshi daisakutra. Sezonis mtavari gamarjoba ki kartulma sportsmenebma tslis bolos moipoves. Rusudan Khoperia da Anna Dogonadze sinkhronul mxtomebshi msoplio tasis mtlobelebi gakhdnen. Barcelonis tamashebis triumfatori Kahi Kahiashvili 1993 წელსაც საქართველოს საუკეთესო სპორტსმენად აღიარეს. Იმ წელს კახიმ ევროპის ჩემპიონატზე გამოიმარჯვა. Მსოფლიოს ჩემპიონატზე კი ვერცხლს დასჯერდა. Травма ჰქონდა, მაგრამ თავარი მიზეზი, რამაც მსოფლიო ჩემპიონატი წააგებინა, ის იყო, რომ სავარჯიშო პირობები არ ჰქონდა. Საათობით ვიდექი პურის რიგში. Ვარჯიშებზე კი ქალაქის ერთი ბოლოდან მეორე ბოლოში ტროლეიბუზზე ჩამოკიდებული დავდიოდი. Იხსენებდა ოლიმპიური ჩემპიონი. იმ წლებში უცხოეთში არაერთი სპორტსმენი გადაიხვეწა. Მათ შორის იყვნენ პრია ტიტულოვანი ათლეტები. მოჭიდავეები ლერი ხაბელოვი, გიორგი კოღუაშვილი, ზაზა ზოზიროვი, რომელმაც 1993 წელს ევროპული ჩემპიონატი მოიგო. მშვილდოსანი ნატო ნასარიძე, სინქრონული მოცურავე ქრისტინე ფალასინიდი, მოკრივეები რამაზ ფალიანი და პაატა გვასალია. Ძიმე გადაწყვეტილება საბერძნეთში წასვლაზე 1994 წელს კახი კახიაშვილმაც მიიღო. 1993 წლის ზაფხულში ჰოლანდიაში ევროპის ახალგაზრდობის მეორე ოლიმპიური დღეები მოეწყო და ამ ასპარეზობაზე პირველად გამოჩნდნენ ქართველი სპორტსმენები. Პროვინციულ ვალკენსვარდში ჩვენმა 59-მა სპორტსმენმა 7 სახეობაში იასპარეზა. Იტების ქვეყანაში ქართული დელეგაციის გამგზავრება ძირითადად სპონსორული შემოწირულობების ხარჯზე მოხერხდა. საქართველოს ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა ამ მიზნით სპეციალური ტელემარათონიც კი მოაწყო. ვალკენსვარდში ქართული სპორტსმენების მონაგარი არც თუ უხვი იყო. ძიუდოისტების მიერ მოპოვებული 2 მედლით დაკმაყოფილდით. ივერი ჯიგურაული ვერცხლის პრიზიორი გახდა. ლევან ციგრიაშვილი კი ბრინჯაოსი. Თავი შედეგი კი ალბათ ის იყო, რომ სწორედ ვალკენსვარდში დაიწყო საერთაშორისო ოლიმპიურ მოძრაობაში საქართველოს ინტეგრაცია. მას შემდეგ, რაც 1993 წლის 23 სექტემბერს საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი თავის სრულუფლებიან წევრად აღიარა, ქართველთათვის ოლიმპიური თამაშებისაკენ გზა ხსნილი იყო. დამოუკიდებელი საქართველოს ოლიმპიური დებიუტი 1994 წელს ზამთრის მე-17 ოლიმპიადაზე შედგა. სამხრეთ ნორვეგიაში მდებარე ლილეჰამერში ქართველთა მცირერიცხოვანი დელეგაცია ჩავიდა. ჩვენ სპორტსმენებს თეთრ ოლიმპიადაზე წარმატების შანსი ნაკლებად ჰქონდათ, მაგრამ ოლიმპიურ მოძრაობაში ჩაბმა აუცილებელი იყო. 1994 წლის 12 თებერვალს ლილეჰამერის ოლიმპიურ პარკში აგებულ ტრამპლინებთან თამაშების გახსნის ცერემონიალზე, რომელსაც სახელგანთქმული ნორვეგიელი მოგზაური ტურ ჰეიერდალი და კინოვარსკვლავი ლივ ულმანი უძღვებოდნენ, ისევე როგორც სხვებს, საქართველოს სპორტსმენებსაც მშობლიურ ენაზე მიესალმნენ. საქართველოს დროშა მოციგავე კახა ვახტანგიშვილს მოაქვს. ნორვეგიელებმა, რომელთაც ზამთრის სპორტი უსაზღროდ უყვართ, ოლიმპიადის გახსნის ცერემონიალი თოვლზე დადგმულ ზღაპრად აქციეს, რომლის კეთილი ფინალიც ოლიმპიური ცეცხლის დამთების ორიგინალური ცერემონიალია. ლილეჰამერის თამაშებში საქართველოდან 5 სპორტსმენი ასპარეზობდა.
მათგან ყველაზე დიდ იმედებს კახა ვახტანგიშვილისა და ლევან თიბილოვის წვლილზე ამყარებდნენ. ბაკურიანელ სპორტსმენებს ორადგილიანი ციგით ასპარესობაში 1990 წელს საბჭოთა კავშირის ხალხთა ზამთრის სპარტაკიადის ვერცხლი ჰქონდათ მოგებული და მსოფლიო თასის გათამაშების ერთ-ერთი ეტაპის გამარჯვებულებიც იყვნენ. Მაგრამ ოლიმპიადაზე მხოლოდ მე-17 ადგილი დაიკავეს. Კიდევ უფრო მოგრძალებული იყო სამთო სათხილამურო სპორტში ზურაბ ჯიჯიშვილისა და ლევან აბრამიშვილის მიღწევები. Აგრეთვე ტრამპლინიდან მხტომელი კახა წაქაძის შედეგები 90 და 120 მეტრიან ტრამპლინზე. ასე რომ ლილეჰამერში საქართველოს სპორტსმენების გამოსვლა ზუსტად მიესადაგებოდა ოლიმპიურ დევიზს: „თავარია მონაწილეობა“. ლილეჰამერში საქართველოს წარმომადგენლები შეხვდნენ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტ ხუან ანტონიო სამარანჩს. Სწორედ მაშინ დაიგეგმა ესპანელი მარკიზის ვიზიტი საქართველოში, რომელიც იმავე წლის გაზაფხულზე შედგა კიდეც. ბატონი სამარანჩი საბჭოთა კავშირში ესპანეთის ელჩად მოღვაწეობის პერიოდში უკვე გახდა საქართველოში ნამყოფი, მაგრამ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის რანგში ის პირველად ესტუმრა თბილისს. ხუან ანტონიო სამარანჩთან ახლდნენ ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტთან მსოფლიოსა და ევროპის ასოციაციების პრეზიდენტები მარიო ვასკეს რანია და ჟაკ როგი, სამარანჩის მომავალი მემკვიდრე ოლიმპიური მოძრაობის ლიდერის პოსტზე. სტუმრები შეხვდნენ ქვეყნის ხელმძღვანელებს, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის მესვეურებს, ქართული სპორტის ვეტერანებსა და სპორტულ საზოგადოებას. ვიზიტის დროს არაერთი შეთანხმება შედგა. გადაწყდა, რომ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი ფინანსურად დაეხმარებოდა აფხაზეთიდან ლტოლვილ სპორტსმენებს, ხელშეუწყობდა ოლიმპიური მუზეუმის შექმნას თბილისში. საქართველო ტერიტორიითა და მოსახლეობითაა პატარა, თურმე სპორტული მიღწევებით ის დიდი ქვეყანაა. აღნიშნა პრესკონფერენციაზე ბატონმა სამარანჩმა, რომლის სტუმრობასაც თბილისში მართლაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქართული სპორტისათვის. ასრას 94 წელს მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადას მოსკოვმა უმასპინძლა. საქართველოს ქალთა ნაკრები რუსეთის დედაქალაქში ჩემპიონის რანგში ჩავიდა. წინა ოლიმპიადასთან შედარებით გუნდში ერთი ცვლილება მოხდა. ნონა გაფრინდაშვილმა ადგილი ქეთევან არახამიას დაუთმო. მაე ჩიბუდანიძე, ნანა იოსელია, ქეთევან არახამია და ნინო გურიელი. ასე გამოიყურებოდა ქართული ოთხეული, რომელსაც მანილაში მოპოვებული ჩემპიონის ტიტული უნდა დაეცვა. ქართველები მართლაც დებიუტშივე დაწინაურდნენ. რამდენიმე წუთში ტურნირის ერთ-ერთი ცენტრალური მატჩი დაიწყება საქართველოსა და უნგრეთის გუნდებს შორის და საქართველოს ნაკრების კაპიტანი ნანა ალექსანდრია და გუნდის ლიდერი მაე ჩიბუდანიძე ბრძოლის ველს ამოწმებენ. ქართველი და უნგრელი დიდოსტატების სამივე პარტია ამ დღეს ყაიმი დასრულდა. კიდევ ერთი პრინციპული ბრძოლა მეექვსე ტურში შედგა. ქართველები ჩინელებს შეხვდნენ. ამ დროს ჩვენი ნაკრები ერთპიროვნულად ლიდერობდა ასპარეზობას. ყველაზე დიდხანს დაფას მაე ჩიბუდანიძე და მსოფლიოს ჩემპიონი სიუჟუნი შემორჩნენ. ქართველმა 75 სვლაზე აიძულა ჩინელი დანებებულიყო. ნონა გაფრინდაშვილი მაეს თამაშით აღტაცებას ვერ მალავს. ქართველთა ბანაკში ყველა გახარებულია. ჩინელებს ორნახევრით ნახევარი მოუკეთ. საქართველოს ნაკრებმა ასპარეზობის დამთავრებამდე რამდენიმე ტურით ადრე გაინაღდა ჩემპიონობა. ძირითადი პრობლემა არის, როდესაც კრიტიკული სიტუაცია, ვინ ითამაშებს, ანუ ვინ დაისვენებს. თითქოს ყველას უნდა თამაში, ესეთი მებრძოლი გუნდი ყოველთვის გვყავდა, მაგრამ ნუ იქ თავარი არის, რომ აი არ მოხდეს რაღაცა ერთმანეთთან, ესე ყოველგვარი ხინჯის გარეშე გადაწყდეს ეს პრობლემა. ეს ყოველთვის ხდება ოლიმპიადებზე, ერთადერთი ოლიმპიადა ეს არის მოსკოვი, სადაც ეს არ ყოფილა საერთოდ. იმიტომ რომ მოსკოვში მოხდა ის, რომ გუნდის 4-ვე წევრი იყო კარგ ფორმაში და 4-ვეს გამოუვიდა თამაში. Და ეს აბსოლუტურად, როდესაც ეს ხდება, ნუ პრობლემები მინიმუმამდე დადის. ასე რომ მოსკოვის ოლიმპიადა ფაქტურად ისე მოვიგეთ, რაღაც ყველაზე ლაღად მოვიგეთ. არც პრობლემა შექმნია, რაღაც ერთმანეთსაც უკვე ძალიან ხშირად აღარ ხვდებოდით ხოლმე იმდენად, იცი, ყველაფერი არ მქონდა ესეთი ექსტრემალური მდგომარეობა, რომ გადავწყვიტოთ ვინ ითამაშებს, ვინ არ ითამაშებს, არ იყო. ყველაზე იოლი მაინც მოსკოვის ოლიმპიადა იყო და დამოზერი. მაე ჩიბუდანიძე, ნანა იოსელიანი, ქეთევან არახამია და ნინო გურიელი ოლიმპიური ჩემპიონები არიან. მოსკოვის კრემლში ჩვენი ქალების გამარჯვების აღსანიშნავად ქართული ჰიმნი ჟღერს. ასეთი ტრიუმფის აღნიშვნა კი შამპანურით არის აუცილებელი.
Aladurci, საქართველოს ეროვნული ჩემპიონატების გამართვა 1991 წლიდან დაიწყო. Ქვეყნის პირველი ჩემპიონი თბილისის დინამო გახდა. Შემდეგ კი ზედიზედ 7 ჯერ ოქროს მედლები ვიტას კალათბურთელებს ერთად. Ничуда. 1994 წელს კი შეიქმნა საქართველოს კალათბურთელ ვაჟთა ნაკრები, რომელიც ერთი წლის შემდეგ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ტურნირში ჩაება. Პირველი მატჩი ქართველებმა სლოვაკეთში გამართეს და წააგეს 73-82. Სულ ამ შესარჩევ ციკლში საქართველოს ნაკრებმა 10 მატჩი ითამაშა და მხოლოდ 3 მოიგო. Ცხადია, ჩვენები ევროპული ჩემპიონატის ფინალური ეტაპის მონაწილეთა შორის ვერ მოხვდნენ. Atas raz otmuz da totmet zels, kartuoli gulșemat gurebis didihnis otzneba asrulda. Sakartuolos pekbutel tanagrebi, Europis čempionatis șesarčev turnirši čaeba. Švicek tenders, Euro otmuz da teksmetis șesarčev matči, Sakartuolos nagrebma Moldovis guncum aspazne. Moldovel pekbutelebs, škupis ertet outsiderebat miičnevden, magram stumrebma piruolit aimis micuros gamarjuebis goli gaitanes da matčic ertit noli moiges. Საბოლოოდ, საქართველოს ნაკრებმა გერმანიისა და ბულგარეთის გუნდების შემდეგ ჯგუფში მესამე ადგილი დაიკავა. ბულგარეთის ძლიერ გუნდთან თბილისში მოგებული მატჩი კი იმ შესარჩევ ციკლში ქართული ფეხბურთის ქომაგებს ერთადერთ ნუგეშად დარჩათ. Მოახლოვდა ატლანტის ოლიმპიადა. Tamashebis daqebamde su randomime kwirit adre Eldar Kurtanidze Budapeshtshi tavisufali stilit mochidaveta Evropul chempionatze iaspareza da pirvelad gaxta kontinentis chempion. Eldars mkhari dziudoistebma tsaubes da Amsterdamshi kontinentis chempionatze namduli furori moaxtenes. Sami okhros jildo tsamoiges titebis kveqnidan. Სამწლიანი პაუზის შემდეგ კვლავ მოიგო ევროპული ჩემპიონატი დავით ხახალეიშვილმა. Მან მძიმე წონაში აჯობა ყველას. გიორგი ვაზაკაშვილმა 60 კილოგრამ წონაში ირგუნა ჩემპიონობა. 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში კი ოქროს მედალს გიორგი რევაზიშვილი დაეუფლა. ჩვენი ძიუდოისტების მიღწევები მართლაც იძლეოდა ოპტიმიზმის საფუძველს. გასაკვირი არც იყო, რომ ოლიმპიადაზე ძიუდოისტებს 3 მედალს უგებნოდნენ. Sul olimpiuri licenzia 36-მა ქართველმა სპორტსმენმა მოიგო. Atlantaში გამგზავრების წინ ყველას განწყობა ოპტიმისტური იყო. Sportis მესვეურებიცა და თავად სპორტსმენებიც, განსაკუთრებით ჩვენი ლიდერები, Atlantaში წარმატების იმედით მიემგზავრებოდნენ. Zapulis 26-ე ოლიმპიადას ჯორჯიის შტატის დედაქალაქმა ათენში თანამედროვეობის პირველი ოლიმპიური თამაშების გამართვიდან ზუსტად 100 წლის თავზე უმასპინძლა. Არადა 100-წლოვანი თამაშების ჩატარება ათენსაც სურდა და არჩევნებში დამარცხებამ ფრიად გაანაწყენა ბერძნები. Atlantis Olimpiadis gaxsnis ceremoniali tsminda amerikuli spektakli iqo. Dinamiuri da laghi, tavisi kveqnis sidiadeshi darzmulebuli adamianebis shesrulebit. Saghamos mshveneba ki olimpiuri tamashebis istoriis amsakhveli ai es tsenebi iqo.
Olimpiadaში 187 ქვეყნის სპორტსმენები მონაწილეობდნენ. Ცხადია, ყურადღების ცენტრში მსოფლიო სპორტის გრანდები იყვნენ. Თუმცა ოლიმპიადის დებიუტანტი ქვეყნების, ყოფილი საბჭოური რესპუბლიკებისთვისაც არ დაუშურებიათ ოვაციები. Საქართველოს დელეგაციას გახსნის ცერემონიალზე წინ გიორგი კანდელაკი მოუძღვის. Იმ საღამოს ატლანტის ოლიმპიური სტადიონი ორჯერ კინაღამ დაინგრა. Პირველად როცა სტადიონზე ამერიკელი სპორტსმენები გამოჩნდნენ. Მეორედ კი როცა გაირკვა, რომ ზაფხულის 26-ე ოლიმპიადის ცეცხლს ლეგენდარული მოკრივე მუჰამედ ალი დაანთებდა. Ასლოვანი ოლიმპიადა გაიხსნა. ქართველებიც იმედიანად ელიან თამაშების პირველ დღეს, როცა ტატამზე ბარსელონის ოლიმპიადის ჩემპიონი დავით ხახალეიშვილი უნდა გამოვიდეს, რომელსაც ყველანი მედლის პრეტენდენტად მიიჩნევენ. Მაგრამ 20 ივლისს ქართულ დელეგაციას ფიასკო ელოდა. დავით ხახალეიშვილმა აწონვაზე დაიგვიანა და ოლიმპიური ჩემპიონი შეჯიბრზე არ დაუშვეს. Ის რომ ძიუდოისთა აწონვა ოლიმპიურ სოფელში უნდა ყოფილიყო და არა შეჯიბრების დარბაზში, ყველამ იცოდა, გარდა რამდენიმე კაცისა, ვისაც ძიუდოისთა პატრონობა ევალებოდა. ვიდრე ჯორჯიის კონგრესების სასახლიდან უკან ოლიმპიურ სოფელში დაბრუნდნენ, აწონვაც დამთავრებული დახვდათ. ვერდიქტი უზმობელი იყო. ახალეიშვილმა ტატამზე გაუსვლელად იწვნია მარცხი. მე გული კი არ მტკივა, ამისა გული გამისკდეს. იმიტომ რომ მე მირჩენოდა გავსულიყავი, ხელი მომდეხოდა, ფეხი მომდეხოდა, მაგრამ ასე ეს სამარცხვინო რაღაცა რა. ეს ვის უნდა დავაბრალოთ? უბრალოდ მე ვერავის ვერ ვაბრალებ. პირველ რიგში ალბათ ჩემი ბრალიცა ეს, რომ ამდე ხელა გამოსვლილება მაქვს მაინც სპორტული და ეს არ უნდა მოხსნა, სხვას თუ მოვიდა მე მაინც არ უნდა მოხსნა. ხახალეიშვილის ისტორიას წარუმატებლობათა მთელი სერია მოჰყვა. ოლიმპიადის პირველ დღეებში მხოლოდ ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე კობა გულიაშვილს მიეცა მედლის მოპოვების შანსი. კობა მესამე ადგილისათვის იჭიდავა და დამარცხდა. სპორტული პისტოლეტიდან სროლის ფინალში ნინო სალუქვაძე მეორე შედეგით გავიდა. ფინალში კი ისეთი რამ მოხდა, რაც ნინო სიტყვებით მის კარიერაში არასოდეს ყოფილა. ოლიმპიური ჩემპიონის მიერ ნასროლი ორი ტყვია შვიდიანში მოხდა, რამაც ქართველ მსროლელს მედლის მოპოვების შანსი გადაუწყდა. ჩვენი ოლიმპიური გუნდის მხარდამჭერმა ატლანტელებმა ქალაქის გულში, ოლიმპიურ პარკთან გამოძებნეს შენობა, სადაც თამაშების დღეებში ქართული სახლი იყო მოწყობილი. ატლანტელებს და ოლიმპიადის სტუმრებს აქ საქართველოს ისტორიის, კულტურისა თუ სპორტის შესახებ ათასგვარი ინფორმაციის მიღება შეეძლოთ. ქართულ სახლს სტუმრები მართლაც არასოდეს აკლდა. ყოველ საღამოს იკრიბებოდნენ აქ ქართული დელეგაციის წევრებიც. თამაშების პირველი დღეები წარუმატებელია და ყველა ელის, რომ ბოლოს და ბოლოს ნავსი გატყდება. მართლაც როგორც იქნა, 23 ივლისს ქართველებმა პირველი მედალი მოიპოვეს. ოლიმპიადამდე სოსო ლიპარტელიანმა ორწლიანი დისკვალიფიკაცია მოიხადა. საკმაოდ მძიმე დღეები გამოიარა და ეგებ ამიტომაც მასზე განსაკუთრებულ იმედებს არ ამყარებდნენ. თან სპორტსმენს ტატამზე გასვლა საკმაოდ რთულ სიტუაციაში უხდებოდა. ხახალეიშვილს არა წონამ, რა თქმა უნდა, გუნდზე დიდად მოქმედა, ჩემს მერე იჭიდავა კიდე ორმა წონამ, ფაქტიურად სამი წონიდან არც ერთი მედალი არ ქონდა, მეოთხე წონა იყო ჩემი. ფაქტიურად ჩემზე უკვე დიდი მედლებს ამყარებდნენ, რომ შენიც უნდა მედალი ავიღოთ. ამან დიდი ფსიქოლოგიური დატვირთვაც მომცადა, განვეწყო იმისათვის, რომ უნდა მეჭიდავა და მედალი უნდა ამეღო. ლიპარტელიანმა პირველივე შეხვედრა იპონით მოუგო კანადელ კოლინ მორგანს, მაგრამ მეორე წრეში თავა დამარცხდა კორეელ ჩო ინ ჩულთან. საბედნიეროდ კორეელი ნახევარფინალში გავიდა და ქართველსაც მიეცა ბრძოლის გაგრძელების შანსი. ჩვენებურმა ეს შანსი სრულად გამოიყენა. კიდევ 4 შეხვედრა გამართა და 4-ვე იპონით მოიგო. საბოლოოდ ლიპარტელიანმა მესამე ადგილისათვის ბრძოლის უფლება მოიპოვა. გერმანელ შტეფან დოთთან შეხვედრა რეგიონად დაწყებული არც იყო, როცა ქართველმა ტატამზე მოისროლა მეტოქე და ბრინჯაოც გაინახა. დაჯილდოების ცერემონიალის შემდეგ სოსო ლიპარტელიანი და ძიუდოისთა ნაკრების მწვრთნელები ქართულ სახლში მიდიან. ცხადია, ყველას აინტერესებს, როგორია ეს ოლიმპიური მედალი, რომლის მოპოვებაც ატლანტაში ქართველებს ასე გასჭირვებია.
olimpiuri asparezobebi gzeldeba. Da gzeldeba chveni imet gatsroebats. Ori kartveli mokrive miuida meotkhet finalamde. Erti gamarjveba da brinjao ganagdebuli iqo. Magram 60 kilogram zonashi Koba Gogoladzem ruminel psoplio chempion Leonard Doropteistan tsaago. Georgi Kandelakski medoket Felix Saoni qavda. Samuqvarulo ringze kubels veramis jobnida. Mane shekhotratsiolat moigo dasabolot kidev ertkhel gaxta olimpiuri chempioni. Kartveli mokriveebi umedlo darchne. Sosoli Partelias, sua cartul mazziudoistebma vermi pazes. Riziorta șoris vermochten europei campionebi, Gheorghi Revazishvili da Gheorghi Vazakashvili. Huciteli Vahtang Giagorashvili sami sahiobi șemdek, piruel huteul șiho. Magram Tschenosnoba Sadam Zleosnul Kroshi, sustat gamoidada, sabolot meoce adgilze armocinda. Shultusani Hatuna Krivishvili, odzdametormetet finalam de mivita. Iki artistul zilier polonel sportsmentan damarzgda. Tamazimnaishvili bolo momentamde eloda olimpiur licenzia sroli saertashoriso federatsiisagan da Atlantashi titkmis uvarjishebeli tsavida. Sabolod kartvel sroles ert-ert-i kula daagda finalur ekvseulshi mosakhodrat. Olimpiada dasasrul suakhlovdeba. Dahlam teli imedebi tavisupali stili chidaobaze. Eldar Kutanidzezea damgharebuli. Kutanidze pirvel tsreshi pirtsmindat gaanadgura bulgareli Koloyan Baevi. Magram chempionobaze otsneba meore tsreshi Koreel Ik Hikimtan martskhis shemdeg dasrulda. Radgan akhalgazde qadapirvelad mitsada olimpiur tamashaze monatsileoba, chota zedmetat tavdajerobuloba saertod utsnobtan Koreel moțineaudegestan, ceda, ma se tu cati se te smogu vidaro, așa că telit schorba e maze mașobi. Picrob holmedar, v-am obru, hoalaze, ai se te tragicul în momente sportis cariera și e chihoro, ce mi dau, mi te rog, ia sedme, tau da gere bizicamo, și e hodra dau, corel. Im corel, ma șem de vigat apricel tanța, ago, atit nol. Roțau cu vim za debo de motel, asoțau achetel. Maze, tu nu moți ne-au de gezi ar fi crezut că sunt așa hodra ze pe crod. Magra, rodam, da, da, așa hodra este te șede ghid, dar mă gândesc că nu e atât haire și harda, eu că e o țne vechi, dar rod da, e n-ar să fie ghid. Aram atome, aram e ce mi-e țne lebit. Este te așa e, suho, las tu alți remile, tu când asta se. Sabet Nirod, am marțma Eldari Argateha. Suhamet Okeps, vașca curate Gidavada, prinde o smedlisatui slovac Iosep Lohina Șehta. Cadem scoti ortapțola, ce ne buris, upirate sobi țari marta. Medal scutanice im sahureb data, mui povac idece sprinja. Piro, eset scargia. Eset scargia, saier tot arab lis kona, se mi toro. Dam tau da olimpiada, da, ori meori medali, hoce. Eset ruar copil, ca bat pro catastrofa ei nevoda, clienat condisatus. Cartul sportsmenebs Atlantashi imdenjer moetsarat kheli, imdeni imedgatsrueba shekhvtat rom am brinjaos lamis okros pasi daedo. Akhla kartul sakhshi chveni delegatsiis tsevrebi da amerikeli golshevadgivrebi Eldars olimpiadis prizyorobas ulotsaven. Atlantashi ertma kartvelma mainz moipova chempionis tituli, tumtsa es okro sakartvelos ki ara saberdznets ekutnoda. Kakhi Kakhiashvilma amjerat tavis akhal samshoblos moutana gamarjveba. Akakios Kakhiashvilisi, 99 kilogram zonashi, ashkarat jobda metokheebs. Zapulis olimpiadaze sakartvelos delegatsiis debiuti uperulad mtavrdeba, 2-2 brinjao. Qvela uketesis Molodinshi iqo. 1942 წლიდან მოყოლებული, საქართველოს სპორტსმენებმა პირველად ვერ მოიპოვეს ოქროს მედალი ოლიმპიურ თამაშებზე. სანუგეშო იზღა იყო, რომ იმ 79 ქვეყანას შორის აღმოჩნდით, რომლის წარმომადგენლებსაც ერგოთ ოლიმპიური ჯილდოები. იმედგაცრუებულ ქართველებს იზღა დარჩენოდათ, 4 წლით გადაედოთ ოლიმპიურ ოქროზე ფიქრი. Atlantis Olimpiadis შემდეგ, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის პოსტიდან წასვლა და აქტიურ ჭადრაკში დაბრუნება გადაწყვიტა ნონა გაფრინდაშვილმა.
Iku Atlantași, Calbatonul Manunam, Ratom Gaz, Gamoguis Hadarom, Mertpiliș și Șasul Stanave, una gadaltă ce mi-a dat de obidan, da. Mimit Harom, Bodio și Nitrite, Spritio, da. Principul și Ratom Gaz, Mersiam, una, Nunas Ganes, Azeti, ce mi-a dat de obidan, da. Mismere, da, mismere, am dat de obidan, opna, ce mi-a zalea sa patrio ce au toale. Deci am spus, Stanave, Chata, da. Sangari și Sarce, nu sesia. Am sesia ze Calbatonma Nunam, sesia izmonacilevs, am suno, tavisi, gadațcotilevis, șesahep, tam ikve da, ena cemi candidatura. Sesia izmonacilevs, Erculovan Iarien, Gianu Bagration, Sakartulos, Eronului Olimpiuri, Comitetis, Prezidenta Tirceven, Calbatoni Nona Caprindeșuliki, Sapatiu, Prezident Ihtev. Atascras 96 წელს კიდევ ერთი ოლიმპიადა უნდა გამართულიყო. Ოღონდ საჭადრაკო. Ქართველებმაც ერევანს მიაშურეს. Სწორედ სომხეთის დედაქალაქი მასპინძლობდა ამ ასპარეზობას. Საქართველოს ქალთა ნაკრებს ერთადერთი მიზანი ამოძრავებდა. ზედიზედ მესამე გამარჯობა ოლიმპიადაზე. გუნდის შემადგენლობა ზუსტად ისეთივე იყო როგორც 2 წლით ადრე მოსკოვში. Magram tu Rusetis de Dakalakshi, cartolii didostate pe piruele veturi bida liderobden, am gerat mat meșuide turișem de gdai ca ves moținave poziție. Manam de campion obisatuis merzoli, cine ti sada Rusetis gunde bida amarsches. Liderobak i uproganim tkices roca, ungrele psamiwe partia moltes. Asparezobis das hulebam de ori turi tatre, cuenicalebi ornaheori culitus repden uahloes mdeurebs. Amitom bolo tuși, Qazakhetis nakrebtan tavs samive partiaši dazavebis upleba miscces. Kartvelebs vegaravin ecileboda čempionobas. Ase moiges čvenma kalebma kidev erti saĭadrako olimpiada. Zedizet mesamet. Erevanši brinjaos medlebis mopovebis realuri šansi gaušves čvenma važebma. Kartveli didostatebi bolo tuši Amerikis Šeerteebuli Štatebis moĭadrakeebs xvtebodnen. Da გამარჯვების შემთხვევაში ოლიმპიადაზე მესამე ადგილს ინახდებდნენ. Მაგრამ ფორტუნამ ამერიკელებს გაუღიმა და ბრინჯაოს ჯილდოებიც მათ ერგოთ. ქართველმა ვაჟებმა კი მერვე ადგილი დაიკავეს. Პირველ ათეულში დამკვიდრებაც ხადია სერიოზული მიღწევა იყო, მაგრამ ბრინჯაოს მედლების დაკარგვამ მთელს ქართულ დელეგაციას წაუხდინა ხასიათი. Მით უფრო რომ ზოგჯერ აი ასეთ პაექრობაში უხდებოდათ გამარჯვებისათვის ბრძოლა ჩვენს დიდ ოსტატებს. Olimpiadis triumfatori ქართველი ქალები თბილისში ბრუნდებიან. Ყველა უზომოდ გახარებულია. Ატლანტის ოლიმპიადაზე მარცხით გაწმილებულ გულშემატკივრებს მოჭადრაკეების გამარჯვება მშვება მოყვარა. Მოგება კიდევ შეგძლებიაო, ამბობდნენ სპორტის კომაგები. Თავად სპორტსმენებმა კი მომავალ ოლიმპიადაზე წარმატების იმედით და დევიზით უკეთ ვიდრე ატლანტაში დაიწყეს მზადება სიდნეის თამაშებისათვის.